Procuratorul i-a întrebat pe Bendrom Shalvat Atkhashulma, data când a ieșit în public, ce ne-a agresat de bolii naftului specioperației Sakmeze Misa, Sakme Gaxnila, Dirty Twisting Amuzhada, Constituțiul Usaptoibis, Departamentul Scopili Magalchinos Nebi, Levan Kardava, Gheorghi Mazmișvili, Daka Veskudi, Scopil Hamzvanul, data când a ieșit, Pralida Ustrebla Tsarud Gines. Orieta Sekusicilis, Tormeti Andrus Sagamo Strasadze, Specraz Maromul, Shalvat Atkhashvili, Hamzvanul, Lobda Sami Ahalgazrda Chatsrila, specioperației oficialul Rusia Admașin, Rustavis Tihaze, Tavdaskma, Patim Rebis, masobrivi gakcevis organizeba dasahelda. Khatuna Paichadze arkvevda ra mokhda navtlughshi 8 tsilis cin da vin mokla akhalgazrdebis sakontrolo gastrolit. Navtlughi, sagamo 9 saati. Kudis spetsdanishnulebis razma sami akhalgazrda. 17 წლის Murat Gorgadze, 23 წლის Marat Artmeladze და 21 წლის Roman Surmanidze უმოწყალოდ ჩაცხრილა. Ეს ჯგუფი იყო მის გემოდა. Udis mașindeli uprosi data ahalaya shinagan sakmeta saministros presamsakhuris upros eubneba tura versia unda gashqertes ofitsialure. Sigdilamde randomime saatit adre Marat Artmeladzem or megobartan tsalkis randomime sopelshi tsindatsvetis rituali chaatara. Natesaebma biçebi im dges ukanasknelat nakhes. Sopelshi ixseneben rom gamoritsqulia mat iaraghi khonodat. Iqo magin chamosuli madlistvis aketebden madls meg biçebi. Da, ravici, da, im su chantas rat sheheba, chantashi aranairi ik areknebuda, ekneboda shigni tsamali an anargini, an bamba. Spirti da iodi. Iqnen chamosuli rogorc mogexsenebat tsinatsvetis ritualsa aketebnen gumbatshi da avraloshi da chventan malkhazis bizashvilia chemikmrisa iqnen stumrat gamosuli sagamos. Ase tkves tbilisi unda tsavide tu. Ikedan tbilisis khazis marshutket apirebnen batumshi tsaslas. Ეს გზა 2006 წლის 12 იანვარს სოფელ საყდრიონიდან თბილისამდე სამმა ახალგაზრდამ უკანასკნელად გაიარა. გამოძიების მტკიცებით საღამო 9 საათისთვის მათ ნავთლუღის ავტოსადგურში სპეცრაზმი უყვებოდა. შეიარაღებული პირების დანახვისთანავე შეშინებულმა გორგაძემ და მისმა მეგობრებმა ითხოვეს შველა და შეეცადნენ გაქცევას. Tunca საპასუხოდ ახალაიამ თანამძრახველებთან ერთად ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე განზრახ მკვლელობის მიზნით დაიწყო მიზან მიმართულის როლა. Ეს ჯგუფი იყო მის გემოდა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერატიულ ვიდეო მასალაში დათა ახალაიასა და გურამ დონაძის გარდა ჩანან ოლეგ მელნიკოვი, ლევან ქარდავა და გიორგი მაზმიშვილი. სპეცდანიშნულების რას შალვა თათუხაშვილი მეთაურობდა. Აღმოჩნდა, რომ Murat Gorgadzes საერთოდ არ იცნობდნენ და არც მის თანხლებ პირებს. Უბრალოდ, როდესაც სამი გარდაცვლილი გვამიდან ერთ-ერთს Roman Surmanidzes აღმოჩნდა პირადობა, იმით გაირკვა, რომ ერთ-ერთი პიროვნება იყო Roman Surmanidze და გამოძიება ყოველ თავის მიმართვაში წერს, რომ Roman Surmanidze და ორი დაუდგენელი პირი. Თუ იცოდნენ Murat Gorgadze იყო ერთი და ატარებდნენ ამის გამო ოპერაციას, Mașin ratu aghmoshta ro shemdgom misi gvami amoutsnobi iqo. Kudis departamentis tanamshromlebis mier Tbilisi navtlughis autosadguris territoriaze chatarebuli ikna operatsia ra drosat spetsdanishnulebis razmis tsevrebisatvis sheiaragebuli tsinaagmdegobis gatsevis dros likvidirebuli ikna mokhalake Roman Surmanidze da misi tanmkhlebi gamodziebit daudgeneli ori akhalgazrda mamakatsi. Sakmeze srulqopili da obyektori gamodziebis chatarebisatvis vkhotvt gvatsnobot konkretulad romeli danashaulis aghkvetis miznit ikna dagegmili mititebuli spetsoperatsia. Ქთხოვთ, გაატაროთ შესაბამისი ოპერატიული ღონისძიებები გარდაცვლილთა ვინაობის და მათი დემოგრაფიული მონაცემების დადგენის მიზნით. Ეს წერილი თბილისის მაშინდელმა პროკურორმა გიორგი ღვინიაშვილმა 2006 წლის 13 იანვარს დათა ახალაიას გაუგზავნა. Ირკვევა, რომ პროკურატურისთვისაც კი გაუგებარი დარჩა, რომელი დანაშაულის აღსაკვეთად ჩატარდა სპეცოპერაცია. Mă rog, uite, am observat că ai saputul să chatarda spetsoperația, mi-a pasul pentru informația, condamnul, mi-a sănit, mi-a dat un ciheș, ai greșit, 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 ai
Me ubralot vertsarmo midgenia da me mgoni sul tkuazem qopi vertseti adamiani vertsarmo idgens imas rom 19 20 da 21 tsilis akhalgazdas mitumete sams sulia sheviaragebl tsikhes ro vera igebden es qvelasatvis gasagebia ofitsialuri versiit samgors avtosadgurshi moqluli akhalgazrdebi rustavis tsikheze tavdasxmas gekmovden murad gorgadzis patimari tsmis gia gorgadzis gamosaxsnelat tanats sami avtomatit katselosh gekmovdi me Mă da, Gheorghistan, Cociostanet. Automatul la cea mea ta nu mi s-a lăs. Cat mea e tot zonii se zoșe. Care dan măsură, cat mea e tot tili, hotis, nahevis, da? E ușor de automat să mișcă. Ați evit tot. Se e dat fricit pe la pierd, se e dat aucne, mă ne uite, se e pe la pierd. Aseti ჩვენებით ამტკიცებდა მაშინდელი გამოძიება, რომ რუსთავის ციხეზე თავდასხმა ნამდვილად დაიგეგმა. Ახალი გამოძიებით კი დადგინდა, რომ ბაჩო ახალაია, რომელიც მაშინ საჯელ აღსრულების დეპარტამენტის უფროსი იყო, ნავთლუღის სპეცოპერაციის გასამართლებლად და სასურველი ჩვენების მისაღებად სასტიკად აწამა მოკლული მურად გორგაძის ძმა, პატიმარი გია გორგაძე. Ასევე რამდენიმე პატიმარი. Ნიშანდობლივია, რომ სასურველი ჩვენების მიღების მიუხედავად, რუსთავის ციხეზე თავდასხმის მცდელობა არც მაშინ და არც მომდევნო 8 წლის მანძილზე არც ერთ სამართალდამცავ ორგანოში არ გამოძიებულა. Გაუაშიშნეს მთლიანად, აბსოლუტურად. Და ასევე შეშლებით წემდა ციუცყალს გვასხამდნენ ნაციმს ამ ნაციმ დანზე, მათ შორის წალს. Გამიყვანა სპეცნაზმა, შემიყვანა მეგინსას კაბინეტში. Შემოვიდა და სრული ამ სიტყვებით მითხრა. ბიჭო, შენ რა გინდა ბოლო-ბოლო? მოკლა. Შენ ჩემთვის არაფერს არ ნიშნავს. Შენ ჩემთვის უბრალო მტვერი ხარ. Ამ წუთას მოკლა და პასუხსაც არ ვაგე. Ექსპერტიზამ გორგაძის, არტმელაძისა და სურმანიძის ცხედრებზე ჯამში 23 ცეცხლსნასროლი ჭრილობა დააფიქსირა. Სამივე მათგანს თავში თითო საკონტროლო ტყვია ჰქონდა დახლილი. Pirobitad numeri 3 daudgeneli mamakatsis gvamis tansatsmelze da kurtugze ganalagebuli numeri 7 dazianeba ganuitarebulia zlier akhlo titkmis mibjenit srolisas kurtugis kapishonze da kudzi arsebuli dazianebebi ganuitarebulia akhlo manzilidan srolis damatebiti faktorebis mokmedebis zonashi da akhloebit 40 santimetris manzilze Tadarigis polkovniki Kakhachekhladze tslebis manzilze organizebul danashaultan brzolis samartvelos uprosi iqo chven davinteresdit raze sheizleba miutitedes spetsoper Ასეთი სპეცოპერაციის დროს არ შეიძლება მოხდეს საკონტროლო გასროლა, რადგან სპეცოპერაცია მხოლოდ ემსახურება იმას, რომ მოხდეს დანაშაულების ან იმ ჯგუფის, რომელიც რაღაც საფრთხეს უქმნიან გარემოს ან მედიან დანაშაულებზე, როგორაც არის, რაც არის გამოვლენილი, მათი დაკავება. Რაც შეეხება საკონტროლო გასროლას, თუ ამ მანძილზე მიუახლოვდა პოლიციელი ადამიანს, რაც ითვალისწინებს მიბჟინეთ გასროლას, კარგად მომზადებული პოლიციელს უკვე იარაღის გამოყენება იმ მანძილზე აღარ ჭირდება. ახალაიამ გადაამეტარა თავის სამსახურებრივ უფლებამოსილებას, გასცა უკანონო განკარგულება. სისხლიანი სპეცოპერაციიდან 8 წლის თავზე მთავარმა პროკურატურამ ნათლუღის სპეცოპერაციის საქმე გახსნილად 2014 წლის 13 მარტს გამოაცხადა. Სამსახურეობრივი უფლებამოსილებისა და მტკიცებულებათა ფალსიფიკაციის ბრალდებით დაკავებულები არიან კუდის ყოფილი მაღალჩინოსნები ლევან ქარდავა და გიორგი მაზმიშვილი. Საქმეზე ბრალდებულად არის ცნობილი კუდის მაშინდელი ხელმძღვანელი დათა ახალაია. Გამოძიება მას დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილ განზრახ მკვლელობას ედავება. 2006 წლის Прокуратура амфицებს, რომ დათა ახალაიას და სხვების წინააღმდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენება კუდის პეტრაზმის მაშინდელმა უფროსმა შალვა თათუხაშვილმა მისცა. დაცვის მხარე კი ახალაიას ბრალეულობას კატეგორიულად გამორიცხავს. Მან პირდაპირ აღწერა ნათლუღის სპეცოპერაციის მიმდინარეობა, თუ როგორ მოხდა სამი შეუიარაღებელი ახალგაზრდის ყოველგვარი მიზეზის გარეშე ჩაცხრილვა, ლიკვიდაცია, ისე რომ არც ყოფილა გამოძიებაც არ ყოფილა დაწყებული. Დანაშაული, რომელიც დათა ახალაიასა და კუდის მაშინდელ მასნებს ედებათ ბრალად, 10-დან 20 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს.